თუ რა შეასაქმე ამას გეტყვით, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრს სტუმრობს კოსტიუმების დიზაინერი ამერიკიდან, ქალბატონი სანდრა უდალი, რომელიც დღეს არის ჩვენი სტუმარი, რომელიც არის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ინოვატორი კოსტიუმებისა და დეკორაციების დიზაინერი. ჩვენ დაგვეხმარება სანდრო კაცაძე, რომ თქვენც გაიგოთ ქალბატონი სანდრა, რასაც გვეტყვის. წარმოგიდგენთ თამარ ნადირაძეს, კომპანია მარიგოლდის დამფუძნებელს, რომელიც უშუალოდ მუშაობს ამ კოსტიუმებზე. და ჩვენთან არიან ქალბატონი დოდო ბანძელაძე, ქალბატონი მარიამ ტაბიძე, ოპერისა და ბალეტის თეატრის სოლისტების პირადი კოსტიუმერები და ქალბატონი შორენა გოცირიძე მარიგოლდიდან, რომელიც აი აქ პირდაპირ ეთერში გვაჩვენებს, ასე ვთქვათ, როგორ იქმნება ეს კოსტიუმები. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოვბრძანდით და გამონახეთ, რომ ვიცი, რომ რაღაც ძალიან დატვირთულ გრაფიკში მუშაობთ, რადგან ემზადებით პრემიერისთვის. და ვიცი, ძალიან ბევრ ცნობილ სპექტაკლზე გიმუშავიათ, ძალიან ცნობილ დასებთან ერთად, საბალეტოსთან. ცოტა ოდენი თქვენი ბიოგრაფიის შესახებ და იმ თეატრების და დასების შესახებ, რომელთანაც იმუშავეთ. We know that you have worked with many operas and worked a lot, but it would be great if you tell us very shortly about your biography. Okay, I started my profession. I actually started going to art school as a fine arts person. I was a painter, and from that I was lucky enough to start working in the theater. And as things progressed, I did more and more. I had many years. I had a costume shop where I made costumes as well as designing. And then eventually moved on and have been lucky enough to continue designing. ან თავიდან თავის მოღვაწეობა დაიწყო, ჯერ სწავლობდა ხელოვნების სკოლაში, როგორც მხატვარი, შემდეგ უკვე დაიწყო კოსტიუმებთან თეატრში მუშაობა, ნელ-ნელა კოსტიუმებზეც გადავიდა, კოსტიუმის დიზაინზე, საკუთარი მაღაზია ჰქონდა და უკვე დროთა განმავლობაში უკვე დრო მოიტანა ეს და ყველაფერმა, რომ მუშაობს ასეთ ცნობილ ადამიანებთან, ცნობილ დასებთან. ჩამოგვიტყვის თუ შეიძლება ეს ცნობილი დასები და სპექტაკლები, რომელიც მისი გაფორმებულია. May you list all the operas you have worked with and the spectacles and theaters? Not all, but some. Some of them, yeah. Yes, not all, because I have been doing it for many years and it will take the whole show. Special ones. But yes, well, the one I'm here for now is Reflections, which I designed the sets and the costumes for. And I have done several pieces with Yuri Posakov. But I noticed that you have here also a piece by Trey McIntyre, and I've done the costumes for that as well. And I've done, I have designed for ACT, American Conservatory Theater, and several other theatrical groups in terms of drama. I did the original productions of Angels in America. That has been done now all over the world. So you have been talking for a long, but I will try to follow. Yeah. So, ანუ ჩამოვიდა ჩვენთან, ანუ reflection ქვია ოპერას, ანარეკლი დიახ ქართულად, რომელთან დაკავშირებით ჩვენთან არის, ასევე ნამუშევარი აქვს იური პოსოხოვთან ერთად, ასევე Trey McIntyre-თან ერთად. ნამუშევარი ჩვენთან არის უკვე გამოფენილი დიახ სტუდიაში. და ასევე ACB-სთან ერთად აქვს ნამუშევარი ამერიკაში, ასევე ნიუ-იორკ თეატრთან, დიახ. და დღეს ის ჩვენთან არის. Angels in America by Tony Kushner. Tony Kushner-ის იცით რა მაინტერესებს ზოგადად, როდესაც ქმნით დიზაინს, ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შემდეგ მას როგორ შეკერავენ, პირდაპირ ვთქვათ, ხო? და ალბათ ქალბატონი სანდრასთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორ მოხდა ის, რომ მან ასეთ ცნობილმა კოსტიუმერმა მიანდო ამ ყველაფრის შექმნა საქართველოში მარიგოლდს? As you're a designer, it's always very difficult to when someone makes costumes with your design, and it's very
responsible to do that. And how did you find for Tamara Nadiradze company Marigold in Georgia, and how did your cooperation start? Well, I feel very lucky to be working with Tamara and Marigold. When you are invited to come to a country and do remake a piece that you've already done, you always have a slight hesitation. Oh, how will they make the clothes and what will happen? And so when I arrived here and I saw the first samples, I was very, very pleased. And it's not always that way. So I feel very lucky that she was chosen to produce this project. შეიძლება ხო ერთ-ერთი აი კადრშიც ხედავთ ჩვენ ამ კოსტუმებს. დიახ. ალბათ ამასთან ამ ძალიან გამიმართლა რომ თამართან მქონდა შეხება და თამართან მოვიწია მუშაობა. რა თქმა უნდა დამპატიჟეს შემდეგ უკვე საქართველოში და როდესაც პატიჟებენ ამ საკუთარი კოსტუმების ანალოგის სანახავად ყოველთვის გაქის შეგრძნება რომ ან როგორი იქნება და გარკვეული ხელვა. მაგრამ ანუ ძალიან კარგი არის რომ როდესაც თამარის კაბები ვნახე დარჩი აღფრთოვანებული, ყველაფერი იყო კარგად შესრულებული, თუმცა ყოველთვის ყველა ქვეყანაში ასე არ ხდება ხოლმე. ამიტომ მე მიხარია როდესაც რომ თამართან მუშაობ და რომ ის უძღვება ამ პროექტს. მართალია ყველა ქვეყანაში ესე თქვა არ ანდობს ის რაღაც კომპანიებს უტავშოთ აწარმოონ მისი ფანტაზიის ნაყოფები და ალბათ რთულიც არის და აქედან გამომდინარე თქვენ როგორ ესე თქვა არ გაართვით თავი აი ამ მის დავალებას რამდენი რთულია მის მიერ შექმნილი კოსტუმების შეკერვა. მოხარული ვართ რომ გვერგო პატივი რომ ეს პროექტი ჩვენგან გვეხორციელება და შეგვექმნა საკმაოდ რთულია თან საბალეტო კაბებიდან განსხვავებით მისი ეს სტილი კიდევ განსხვავებულია საკმაოდ რთული იყო მაგრამ ძალიან მოვინდომეთ მე მოხარული ვარ რომ ქალბატონი სანდრა ჩამოვიდა იმიტომ რომ რაღაც კონსულტაციები და თქვენ იცით რომ ჩვენ საქორწილოა ჩვენი მიმართულება მაგრამ სხვა სპეციფიკა და ზუსტად აი ძალიან ამაყები ვიყავით იმით რომ ძალიან კმაყოფილი დარჩა როდესაც ნახა ჩვენი ყველა ნამუშევარ საკითაოდ შეავლო თვალი ჩვენ სფეროს და შეგვაქო იმით რომ აი აქაც ძლიერი პროფესიონალები ხართ და მოეწონა რაღაც კონსულტაციები და ძალიან გვიხარია იცით რა არის ძვირფასება რომ აი ეს ძალიან დიდი პატივია თვითონ საქართველოსთვისაც ძალიან კარგია თვითონ ოპერისთვისაც იმიტომ რომ აქ ის რომ ეს დამზადებულია საქართველოში და ჩვენ გავდივართ ფარგლებს გარეთ კიდევ ქირაობა იმიტომ რომ ეს ქირაობა ჯდება ძალიან ძვირი და თვითონ შესყიდვა როდესაც იყო რომ ამერიკაში შეესყიდათ ძალიან ძვირია და თვითონ ოპერამაც და სახელმწიფომაც მოიგო ბიუჯეტურადაც იმიტომ რომ ეს გაცილებით ძალიან იაფი დაჯდა ჩვენთან ამ ფორმების შესრულება და ძალიან კარგია და იმეც ვიტოვებთ იცი ჩვენ მას კიდევ ვთქვი მოვინდომეთ ძალიან შეგვაქო რომ არ ველოდი და მოლოდის გადააჭარბეთო და ძალიან ჩვენც ვთქვათ რომ ყველანაირად იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს არ იყოს ერთჯერადი და საქართველოს ის რომ საბალეტო დიახ დამზადებულია საქართველოს და თუნდაც მარიგოლში აი ეს და ამ ეტაპზე ჩვენ მაინც საქართველოს წარმოვადგენთ ეს იყოს ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენთვის ამიტომ მთელი სული გული და მანაც აღნიშნა რომ ძალიან დიდი სიყვარულით გაქვთ ეთყობა ნაკეთები იმიტომ რომ საკმაოდ რთულიაო ამების შესრულება და ძალიან ამაყობი ვარ ძალიან გვაინტერესებს ესე თქვა ჩვენი პრიმას მიდგომა აი ამ კოსტუმებთან ნინო ანანიაშვილის გულისხმობ ბუნებრივია თუ ერევა დაუშვათ რაღაც დიზაინში ან რაღაცა ცვლილებებს თუ განახორციელებთ და როგორ ხდება თანამშრომლობა თქვენი ქალბატონი სანდრასი და ნინასი So when you make costumes for Nino Ananiashvili, what is your approach? So do she tell you how to remake some things or how do we cooperate and work together? Well, I met Nina the first time in 1994. I was very lucky. I was working in Oslo for the National Ballet there, and she came. It was a Midsummer Night's Dream, and she was Titania. And so that was the first time we met, and we had very good collaboration. And she was a very, very beautiful Titania. It was all very magical. It was like, she was just glorious. And so from that time, I had always hoped to work with her again. And she, when she invited me to come to Georgia, I was very, very excited.
ან პირველად ნინო გაიცნო 1994 წელს ოსლოში, როდესაც ნინო გამოდიოდა სახელმწიფო სავალუტო თეატრში, ასრულებდა ტანიას როლს. სანდრა აღნიშნავს, რომ ის ძალიან მაგიური, ჯადოსნური იყო და მასთან მუშაობა მისთვის იყო დიდი სიამოვნება და უკვე იმ დროიდან ჰქონდა მას სურვილი და ერთგვარი ოცნებაც, რომ კვლავ ემუშავა ნინოსთან. და აი მისთვის ძალიან დიდი სიხარული იყო, როდესაც საქართველოში დაპატიჟეს და ჩამოვიდა აქ ნინოს სამშობლოში. და კოსტიუმებთან მიმართებაში როგორია ქალბატონი ნინო? რამდენად ერევა, თქვა დიზაინის შექმნა, შეიციკას შეკითხვა რაც იყო. What about you working with Nino regarding making costumes? Is she involved in making costumes, in designing them? Well, as this piece was done originally at San Francisco Ballet, so she was not involved with it in that case. ან როგორც სან-ფრანცისკოს ბალეტის თეატრში იყო, ან ორიგინალი გაკეთებული კოსტიუმი, ანალოგიური, დიახ, ეს კონკრეტული კოსტიუმი, დიახ, ანუ გამეორება მოხდა და ანუ არანაირი ცვლილება მასში არ არის. მე დავამატებდი, რომ აი ცოტა სხვაობა ხა ჩვენ ბალერინებთან დაკავშირებთ, თქვა ამოჭრასთან დაკავშირებით იყო, რომ ან მათ ესე უნდათ, მაგრამ მას არსიან უნდა რომ ზუსტად იყოს მისი კოპირება და აი ის რაც არის გაკეთებული, რომ იყოს ზუსტად ისევე შესრულებული. თან დარწმუნებული ვარ, მას იმდენად ენდობიან უკვე მსოფლიო საბალეტო სამყაროში, რომ ალბათ ეს ჩარევაც არ ხდება. ნამდვილად და კარგია, რომ ჩვენთან ჩამოვიდა, ჩვენც დაგპატიჟა ეხლა და ალბათ სიამოვნებით წავალ და გავეცნობი კიდევ უფრო ახლოს სამომავლოდ. კარგით, ქალბატონ დოდოსთან მინდა მივიდა, იმიტომ რომ ის პირადად ზრუნავს იმაზე, რომ ქალბატონი ნინო ანანიაშვილი ყოველთვის იყოს ძალიან სწრაფად მზად მორიგის სცენისთვის და იყოს რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის უნაკლო და ძალიან ეფექტური. თან ამბობ, ის ყველაზე სწრაფად იცის, თუ კი ვინმეს ოდესმე გამოუცვლის საბალეტო ცხოვრებაში. მოგვიყევით. აი ეს პროცესი როგორია? მართლა ესეთი სწრაფია? 30 წამში ჭირდება კონტრე შემოთ, აბიტო გამოდის 30 წამში არმას და მარგარიტას. ჩაცმას, გადაცმას. და ეს თქვენზეა მაყურებელს დიახ, ჩემზეა. მაყურებელს გონია, რომ ეს არის დუბლი. ხო, არც ჯერ ასტრო გამოდის სცენაზე. და ეს რაღაცა წლების მანძილზე მიიღწევა ეს შედეგი, ასე ვთქვათ, თუ ალბათ ხო, იმიტომ რომ არიან ახლები, უფრო ახალგაზრდები, უფრო ენერგიულები, მაგრამ აი ეს არ ყოფნით ნერვები და ისა რომ ჩქარა. და კარგით, აი თუ მოხდა რაღაცა ძალიან გაუთვალისწინებელი შემთხვევა და ქალბატონი დოდო უცბად არ არის გასახდელში. აი ამ დროს რა შეიძლება მოხდეს? მე მგონი სულ ვარ ყოველთვის ჯერჯერობით. გამორიცხულია ხო, რომ თქვენ არ იყოთ, იმიტომ რომ ერთხელ დაეცინო მოლეკო გასტროლებზე ვიყავით და მეძინა და შისელი გადიოდა და პირველი მოქმედება უკვე მსად იყო და ნინო არ ელოდა რომ ეს როგორ მოუვიდო და დოდოს არ ამჩერა შეიძლება ცუდად გახდაო და მივედი უკვე სპექტაკლი იწყებოდა და მოასწარეთ როგორ ახარ მეუბნებოდნენ ყველა კარგად ხო ხარ კი ვარ მე რა თქმა უნდა მოვასწარეთ მაშინ არა უშავს. სხვა შემთხვევაში, როდესაც საზღვარგარეთიდან ყვავენ ხო ვარსკვლავები, მათაც თქვენ ეხმარებით თუ დიახ. და არიან გაოცებული, სტრაფადად წიეხელით. გაოცებული. ერთ დღეში გადაუკეთე ელენე გლურჯიძეს 5 კოსტუმი. დაუშვათ ან ყივა ან რაღაც არიან პრეტენზიულები, დაუშვათ ამ სისტრაფისას ან რაღაც როდესაც ძალიან მოუჭერთ უკანა ფასმებს. არა, თვითონაც მეხმარებიან. კი. ანუ რეალურად ეს სირთულე მე მესმის რომ ამ კოსტიუმის სტარება გარდა იმისა რომ გიწევს ცეკვის შესრულება გარკვეულ სირთულესთან არის დაკავშირებული იმიტომ რომ გიჭერს საოცრად გიჭერს და იმაზე ვინც უჭერს არ ბრაზდებიან არ ბრაზდებიან კარგით შეიძლება რომ აქედან შეგხვდეთ თქვენც მინდა კითხოთ, იმიტომ რომ ისეთი პროფესია. აი შენ ახლა გავარე ამ კოსტუმს ზუსტად რომლისთვისაც ვემზადებით ახლა, რომელიც შექმნა ხალბატონმა სანდრამ. აი ეს ხო სწორია? ყოფილა შემთხვევა, როდესაც აი მაგალითად დუგმამ გიმტყუნათ. არა, იმიტომ რომ ამოწმებთ აბსოლუტურად ყოველთვის რამდენჯერაც საჭიროა, იმდენჯერ თავიდან ბოლომდე ყველაფერი მოწმდება. ანუ ეს თქვენი პასუხისმგებლობა. არ ყოფილა ასეთი შემთხვევა.
აი მართლა უკნას რომ ცუძე რატო ლაპარაკობ? არა, უბრალოდ ცოტა შიდა სამზარეულოში მინდა რაღაც მაგარ უყუროს ტიპიკურია ეს ისეთი რომ არ არის ისეთი რომ გამოვიდეს ადამიანი და დადგეს ხო ეს პარტნიორთან ცეკვავს თვითონ ფიზიკურად არის ისეთი მომენტი რომ დუგმაა და გაწმა რეზინა გაწმა ყველაფერი შეიძლება მოხდეს ხო მაგრამ ჯერჯერობით ასეთი არ მქონია კულისებში ზადვართ ნემსით ძაფით ყველაფრით უცბად მომენტალურად აღმოხვალ ერთი დიდი სტრესია პრინციპში ხო როცა შემოფრინდებიან ბალერინები რომ უკან მომენტალურად დასამაგრებელია რაღაცა აი სადვერ ვიმუშავებდი. სანახაობის რომელიცაც ჩვენ ტკბებით იმის უკან ძალიან ბევრი შრომა ნერვიულობა ნემსები ძაფები და ყველა საქმის უკან დუგმებია. თქმა და ამის განსაკუთრებით რომ ისე მოკლედ, როდის არის ეს პრემიერა, როდის იგეგმება, ვინ უპასუხებს, რომ აი ამ სპექტაკლზე დასწრების საშუალება? პრემიერა როგორც ასეთი შედგა უკვე იყო, მაგრამ ეს იყო იმ ფორმებით, რომელიც ამერიკიდან ჰქონდათ დაქირავებული ოპერას და ეხლა 162 სეზონი იხსნება შემოდგომაზე და აი აქ უკვე პირველად საქართველოში დამზადებული კოსტიუმებით პირველად იცეკვებენ ამ სპექტაკლს ჩვენი მსახიობები. შემოდგომაზე. დიახ, სეზონი გაიხსნება და 162 სეზონი გაიხსნება ამ სპექტაკლთან არის. ვინ დააღნიშნოთ, რომ ქალბატონი სანდრა გარდა ამ კოსტიუმებისა, მე როგორც ვიცი, დეკორაციაზეც მუშაობს. ხო, ძალიან მოკლედ რომ მოგვიყვეს ამაზე და დავასრულოთ. As we know, except of the costumes, you work also on decorations. So, can you tell us ამ shortly about სპექტაკლის შემთხვევაში როგორი for დეკორაცია? example, exactly for this opera, which decorations do you use or how do you work on them? For Reflections, I worked very closely with Yuri. He had an idea before he even choreographed the dance, you know, that he wanted to use the idea of reflection and of mirrors. And so we worked with that, and there's a series of frames with mirror that are 18 feet high, you know, so they'll have a nice proportion with the human. And they're used in various combinations. And so sometimes you will have many people on stage and they will be double. Because of the mirrors, Exactly, yes. So, ანუ უშუალოდ ამ სპექტაკლთან ანრეკთან დაკავშირებით იურისთან ერთად მუშაობდა, იური უშუალოდ ქორეოგრაფიაშიც ერეოდა, მაგრამ იურის ჰქონდა ანუ შესანიშნავი იდეა, ანუ დეკორაციები, ანუ სცენაზე დაიქმნება, ანუ სარკეები. ეს სახელიდან გამომდინარე, ხო, ანარეკლიდან გამომდინარე, რომ უკვე შემდეგ სპექტაკლის დროს, ანუ ადამიანის ომის სარკეები იქნება სპეციალურ ჩარჩოებში, სპეციალურ კომბინაციებით. ასე რომ ანუ უშუალოდ სპექტაკლის დროს ზოგი ადამიანი ანუ მსახიობი გაორმაგდება და ანუ თავის სახელს გამართლებს ერთ-ერთში. თვითონ ძალიან ეფექტური იქნება და ცოტა დამაინტრიგა მეც რა. ხო, ესეთი რაღაცა ჩანაფიქრები, სადაც და სხვათა, როდესაც თქვათ ოპერაში რაღაც ესეთ მაინც ისეთ თავშეკავებულია ხოლმე, ძალიან აკადემიურია ხოლმე. დროს ესეთ თამამი გადაწყვეტა, მე ნამდვილად მომწონს. ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. მინდა გისურვოთ და დარწმუნებული ვარ ანშლაგით ჩაივლის სეზონის გახსნა. და უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი. You wanted to say something? Oh, I was just going to say, you know, as well as using the reflection idea in the scenery, you may be interested in the difference in this type of tutu, which is a very modern tutu. You'll notice these are traditional tutus here, and there's many ruffles underneath to support the plate. And I think one of the things that's very challenging in making this tutu is there is no ruffles to support it. It is all engineered in, and the idea was to let the body show through completely. You see, I chose very transparent material. So when the dancer is, you can. სხვაობა არის თვითონ აი კოსტიუმის აჭკას რასაც ვეძახით. გვირილაშ თუ რაც დავარქოთ, ირგვლივ ეს არის, ანუ ეს არის უფრო გათანამედროვებული ვარიანტი, ანუ ტრადიციულში უკვე სხვანაირად არის, სხვა შრეები არის, დიახ, ფენები. და რაც შეეხება აი ამ სპექტაკლისთვის არის მაქსიმალურად თანამედროვე, მაქსიმალურად გამჭვირვალე, რომ ანუ მაქსიმალურად გამოჩნდეს მსახიობების ფიგურა, ასე ვთქვათ, სხეული. Thank you for being here. It was
Thank you very much. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, გისურვებთ წარმატებას. მიხარია რომ საქართველოში გვაქვს ესეთი კოსტიუმები, როგორცაც ქალბატონი სანდრა ქმნის და იქნება ეს ყველაფერი საქართველოში. ეხლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ? დიახ, დიახ. რეკლამაზე რა გინდა წადი ჩაჩავაში გახსოვთ ეს რეკლამა? და ეხლა შეგახსენებთ თუ არ გახსოვთ ჩაჩავას კლინიკის წარმომადგენლები იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ეს იყო სულ რაც მინდოდა მე თქვა გადაცემის მეორე ნაწილი.